ოცნების შეთავაზება დედაქალაქს ეს იქნება დღის თემა დღეს რვიანში საღამშვიდობისა კიდევ ერთხელ ლევან ბერძენიშვილი რესპუბლიკური პარტია უსუფაშვილი რესპუბლიკელები ჩვენი პირველი სტუმარი საღამშვიდობისა ბატონ ლევან მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის ჩვენ უკვე მოვისმინეთ თქვენი კომენტარი ამ შემადგენლობასთან დაკავშირებით თქვით რომ შემაშფოთებელია ეს შემადგენლობა შეგიძლიათ დაგვიკონკრეტოთ რატომ მოგესალმებით კალოტონ ნინო, მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, რომ მოულოდნელი იყო ჩემთვის ეს შემადგენლობა, ვინაიდან მასში ერთი პოლიტიკოსის გარდა და ორი პარლამენტარის გარდა საერთოდ ვერ დავინახე პოლიტიკასთან ახლოს მდგომი ადამიანებიც კი. Politikuri ekspertebi mains loko filipnen an ragatsnerat tsarmoudgeneli sia ari fantastiki sferodana chemtvis ro etkva tsinasar va eseti sia o vipikrebde ro ragatsa arastor sizmarchi moxti არ ვიცი რატომ გადაწყდა ასე, მაგრამ ვიღაცა ჩათვალა, რომ პოლიტიკას პოლიტიკოსები აღარ უნდა აკეთებდნენ. ეს პარტიული სია არ არის, ეს აბსოლუტურად უპარტიო და არაპოლიტიკური ხალხისგან შედგენილი სია, რომელშიც ძალიან საპატიო და კარგი ხალხია, მათ შორის ჩემი საყვარელი ფეხბურთელები, შესანიშნავი მომღერალი, შესანიშნავი ხალხი, რეგბისტები. Magram politika sad aris ar vitsi me unda pativis semit movixsenio batoni giavolski romelis oblat chanda am amden sportsmensa da momgheralshi rogorc politikis gamketebeli katsi aseve parlamentis erti ori tsevdi romelsas movkari tvali am siashi baton levan tu ki pragmatulat chevkhedat da logikurat ikina gaomdine rasas tkven brzanebt opozitsiuri partiebistvis esia upro sargebliani unda igos pikrop tu ara rom amit opozitsiur partias matchers respublikur partias რაღაც მოგემატათ. ანუ მოგების მეტი შანსები მიგეცათ, როგორც მოგესათ, როგორც მაჟორიტარულ ოლქებში, ასევე სიტის შემადგენლობით. ეცით მართალი გითხრათ, შესაძლოა ეს ნამდვილად ასე იყოს, მაგრამ საბოლოო ჯამში ამ ხალხის ნაწილი ხომ მოხდება პარლამენტში და საქართველოს პარლამენტი თუ არ ივარგებს, მარტო რესპუბლიკელები რას გააწყობენ? ეს არ არის, ჩემთვის არ არის სწორი მიდგომა და არ გამხარებია ნამდვილად, რომ სუსტი ოპონენტები შეიძლება გვყავდეს ჩვენ. Საქმე ის არის, რომ სუსტი ოპონენტებითაც შეიძლება ხელისუფლებამ რამე წარმატებას მიაღწიოს და საბოლოო ჯამში გვეყოლება მეჩაიე პარლამენტარები დაკომპლექტებული უმაღლესი ორგანო საპარლამენტო რესპუბლიკაში. რა შეიძლება თქვენს ნათქვამს, რომ ეს ვთქვათ არ არის პოლიტიკური შემადგენლობა. მე მაინტერესებს მაინც უფრო მეტად დააკონკრეტოთ, რა გზავნილია ეს ქართული ოცნების მხრიდან ამორჩევლისთვის, თქვენი აზრით ბუნებრივია? ეს არის გზავნილი, რომ მათ ჭირდებათ უმრავლესობა პარლამენტში, მათ არ ჭირდებათ, რომ პარლამენტი წარმოადგენდეს რაიმენაირად სერიოზულ პოლიტიკურ ორგანოს. მათ უნდა დააკნინონ პარლამენტი და აქციონ იგი მთავრობის დანამატად. რაც შეეხება თქვენს ერთ კონკრეტულ განცხადებას, რომელსაც დაინტერესებული აუდიტორია მთელი დღის განმავლობაში ადევნებს, თვალს ეს ეხება დავით უსუფაშვილის უშუალო კონკურენტს ლევან გოგიჩაიშვილს, რომელიც გუშინ დაასახელა ბატონმა პრემიერ-მინისტრმა ერთ-ერთ ოლქში და აღმოჩნდა, რომ დავით უსუფაშვილის კონკურენტია ის სწორედ. აი, ვახოსანე, ეს ეთერში რამდენიმე წუთის წინ ბატონმა ქანთარიამ თქვენმა კოლეგამ პარლამენტში თქვა, რომ ეს თქვენი საბედის თქვენი მხრიდან იყო, თქვენი მხრიდან იყო საბედისწერო შეცდომა, ვინაიდან უხერხულ მდგომარეობაში ჩაიგდეთ თავი იმით, რომ ლევან გოგიჩაიშვილს, რომელიც რეჟიმს ებრძოდა, ბანდიტი უწოდეთ. სხვა შორის დავით უსუფაშვილი უფრო მოზომილი იყო თავისი კონკურენტის შეფასებისას და თქვა, რომ წარმატებებს კი უსურვა მას ამ პროცესში. აი, რატომ გადაწყვიტეთ, რომ ასე შეგეფასებინათ ერთი კონკრეტული კანდიდატურა? ჩვენ ხა რაც ვისაუბრეთ, თქვენ პრინციპში ნეგატიურად სხვა არავინ შეგიფასებიათ ასე პერსონალურად? იცით რა, პერსონალურად არც ბატონ ლევან შევაფასებდი ასე, რომ არ ყოფილიყო წინა ისტორია. კერძოდ, ბატონმა ვოლსკიმ არავაშკაცური უწოდა უსუფაშვილის აქციას, როცა მან დაიწუნა ბიუროზე უმრავლესობის არ მოსვლის ამბავი. და მე მაშინ ვიკითხე, ვაშკაცური რა არის, რომ ბანდიტი დაუყენეს და ციხეში ნაჯდომობა არის ვაშკაცობა მეთქი? ეს ვიკითხე მე. რა თქმა უნდა, სიტყვა ბანდიტი შეიძლება ვიღაცას ყურში მოხვდა. კი ბატონო, ხულიგნური ქვენაზნობით კაცის დამჭრელი და 117 მუხლით გასამართლებული უნდა მეთქვა, მაგრამ მოკლედ მოვჭერი და ძირითადი სათქმელი, რა თქმა უნდა, თქვა თვითონ უსუფაშვილმა, თქვა, რომ ეს ახალგაზრდა კაცი, რომელსაც პატიოს სცემს,
და თანაც პაექრობა მისთვის არის საინტერესო და მე ვფიქრობ რომ ამით რესპუბლიკურ პარტიასთან ასე ვთქვა საბედისერო შეცდომების რიგი დამთავრდა მე თუ რაიმე შემეშალა ბატონმა უსუფაშვილმა უკვე გამოასწორა მაგრამ არ ამგონია რომ ძალიან მეშლებოდეს რომ პარლამენტი იყოს იმ ადამიანების ადგილი რომელიც მიუხედავად იმისა რომ იყო პოლიტიკური პატიმარი და მეც მივეცი მის გათავისუფლებას ხმა მე არ ამგონია რომ კაცის დამჭრები ადამიანებისთვის გზა უნდა იყოს გახსნილი საქართველოს პარლამენტში. ამიტომ უსუფაშვილი კარგად მოიქცევა, როცა მას დაამარცხებს არჩევნებში. მე უბრალოდ რა მაინტერესებს, იცით, როდესაც სალომე ზურაბიშვილი ისეთ ფიგურათა აღიარებული, რომ მას არავინ არ უნდა დაუყენონ, დათო უსუფაშვილს რატო უყენებენ ასეთ არაშესაბამის კანდიდატურას მეთქი, ვიკითხე მე. და ამიტომ იყო სულ მთელი ამბავი და ამიტომ მოხდა აქ გოგიჩაიშვილი, თორე რა თქმა უნდა ახალგაზრდა კაცია მე ყველა პატიმარს გულში მარტივობ ძველსაც და ყოფილსაც და ახალსაც. ბატონო, ამ თვალსაზრისით შემიძლია ვთქვა, რომ უფრო თანაუგზნობ, ვიდრე არ თანაუგზნობ. ბატონ ლევან, ჩვენ ნახეთ კანდიდატურები, რომელიც გიორგი კვირიკაშვილმა წარადგინა რამდენიმე კვირის წინ. გამოხმაურება ამ კანდიდატურებთან დაკავშირებით არ ყოფილა ასეთი ნეგატიური. ახლა ნახეთ თბილისის მაჟორიტარობის კანდიდატები. გამოხმაურება ვიცით როგორიც არის. უფრო მეტად ყოველ შემთხვევაში რასაც თვალსვადევნებ სოციალური ქსელებით და კომენტარების სახით ნეგატიური, უფრო მეტად. მე მაინტერესებს თქვენი აზრით რა მოხდა კვირიკაშვილიდან კვირიკაშვილამდე, ან პირველი წარდგენიდან მეორე წარდგენამდე. ეს გავს თუ არა მის შეთავაზებას, კვირიკაშვილის სტილის შეთავაზებას, თუ აქ იგრძნობა სხვადასხვა კონკრეტული პერსონების გავლენა? იცით, მანამდეც იყო ბატონი ბუკია, ასე რომ უკაცრავად, მაგრამ სია არ ვარგოდა თავიდანვე. და იყო შევარდნაძის მინისტრები და ასე შემდეგ. ანუ ეს სია თავიდან ბოლომდე ყალბი და არასწორი იყო. უბრალოდ მანამდე იყო პოლიტიკასთან რაღაცნაირად მიახლოებული ბუკიები და უცებ გამოწყდა ხალხი, რომელსაც საერთო არაფერი არ აქვს პოლიტიკასთან და ეს უბრალოდ მე აღვიქვი როგორც ქართული საზოგადოების დაცინვა. მე არ ვიცი ვისგან მოდის. არ ვიცი კვირიკაშვილის გემოვნება არის ასეთი აშკარად საზმოებად არის გაყოფილი ქალაქი არის გრეჩიხას ხალხი არის იმის ხალხი ამის ხალხი სირცხვილი არის ახლა ბოლოსდაბოლ ქართველი ხალხი და თბილისის აღმოჩენილი იმსახურებდა მეტ პატივისცემას ესა სულ მთელი საქართველოს იმსახურებს ბუკიაზე მეტ პატივისცემას აი იმიტომ რომ ბუკი არის ყველაზე უფრო ზოგადი სახე და უნდა გავთავისუფლდეთ ასეთი ტიპის ადამიანებისგან, ასეთი ტიპის აზროვნებისგან, რომ თუ კი სპორტსმენი მოიგებს არჩევნებს, ამიტომ დიდი ამბავი მერე პარლამენტში თუ ვერ ივარგებს. რატო აფუჭებთ ამ ხალხს, კაცო, დარჩეს მას ეს თავისი სახელი, გავათავისუფლოთ ამ ამბებისგან. რაც შეეხება იმ კონკრეტულ სლოგანს, რომელიც დღეს თქვენი პარტიის თავმჯდომარემ და სიის პირველმა ნომერმა დავით უსუფაშვილმა წარუდგინა აუდიტორიას, ახლა თქვენ ნახსენეთ, რომ გათავისუფლება პირველ რიგში მნიშვნელოვანი საზოგადოებისთვის. შეგიძლიათ აი დააკონვერტიროთ აი ეს ცნება პრაგმატულად ამორჩევლისთვის, რა სარგებელი აქვს კონკრეტული გათავისუფლებას, ასეთ ზოგად ასე ვთქვათ მოწოდებას საქართველოს მოქალაქეებისთვის, რომლებსაც თქვენ ეუბნებით? ხმა უნდა მოგცენ. ხმა უნდა მივცეთ მაგალითად იმას, რომ ადამიანი უნდა იყოს პროფესიონალი. რაღაცა უნდა იცოდეს ისეთი, რომელიც გამოადგება პოლიტიკას. უნდა გავთავისუფლდეს იმ ხალხისგან, რომელიც არაფერს არ გაგვიკეთებენ პარლამენტში პულტებით მანიპულირების გარდა. გარდა ამისა, უნდა იყოს ადამიანი ციგნიერი, უნდა გავთავისუფლდეთ უციგნურობისგან. უნდა გავთავისუფლდეთ იმ აზრისაგან, რომ ოღონდ მოვიგოთ არჩევნები და ამ მნიშვნელობა რა შემადგენლობა იქნება პარლამენტში. ამისგანაც უნდა გავთავისუფლდეთ. რესპუბლიკური პარტია არის პროფესიონალებისგან და გამოცდილი ხალხისგან დაკომპლექტებული პატარა გუნდი. ეს გუნდი ჭირდება ჩემს ქვეყანას და იმის შემდეგ რაც წარმოადგენა ქართული მოცნება ჭირდება კი არა უკვე ჰაერივით ჭირდება უნდა გავთავისუფლდეთ იმისგანაც რომ ვერ წარმოვიდგინოთ დიდი და პატარა პარტიების არსებობა წარმოიდგინეთ რომ გამოიმარჯვოს ამ გუნდმა და კიდე ნაციონალების ფანტასტიკურ მასიამ რომელიც და უბრალოდ წარმოიდგინეთ საქართველოს ისტორია რა იქნება იცით ერთი ფეხბურთელი ყავდა და ველოლიავებოდი და ახლა სამი გვეყოლება ოლიმპიური ჩემპიონები იქ არ გვეღირსა რიოში სამაგერო პარლამენტში სადაც გაიხედავდი იქ ყავდა და რატომ არის ეს საჭირო არ ვიცი ვერ გეტყვით მე არაფერი არ მაქვს საწინააღმდეგო ამ ხალხის პირიქით კიდევ ერთხელ გეუბნებით კაცი რომელიც იქნება ჩემს უბანში მესამე ოლქში ვაკის
არის წიდვალე მუსიკოსი, არის ჩემი საყვარელი მუსიკოსი, მაგრამ რა უნდა პოლიტიკაში არ ვიცი თვითონ თქვა, ნადირობა ვიციო და ამიტომ ეკოლოგიის საკითხებში გავერკვევიოდა. კარგი, ახლა ეს ცოტა მომზადება მაინც ხო იყო საჭირო და არ შეიძლება ასე დაცინვა საკუთარი თავის და საკუთარი პროფესიისაც. მე მას პატივს ცემდა, პატივს ცემა მალაპარაკებს ამას და სიყვარულით, თორე ისე კი რაჯობია მაგას კაცო, წამოვიდნენ და რაც უფრო მეტ ასეთ რამეს იტყვიან, იქნებ რამეს გამურჩეთ ჩვენც. და ფინალში პარლამენტის ბედიც უნდა გვაწუხებდეს. დიახ, აი ბატონ ლევან, მაინც აი ფინალში ვიდრე დაგემშვიდობებით მინდა ვიკითხო, როგორ ფიქრობთ, შეიძლებოდა თუ არა რომ ეს არჩევანი კონკრეტული კანდიდატურების შესახებ ბერძენიშვილის გარეშე ყოფილიყო ვიზირებული საბოლოო ვერსია. ეს მისი სია? ვერ გეტყვით, იმიტომ რომ აი ახლა რამდენი არის მისი მონაწილეობა? მე ვერ ხედავ, აშკარად ხედავ ერთი-ორი კაცის მონაწილეობას, ვინ ვისი სამეგობროდან არის, მაგრამ ერთი ახსენეთ გაჩეჩილაძეები, კიდევ ვის ხედავთ? ვის მონაწილეობას გრძნობთ ამაში? კვირიკაშვილი როგორ პრეზენტატორი? კახიკალაძის ხალხიც არის, გაჩეჩილაძის ხალხიც არის, კვირიკაშვილის ხალხი სწორედ ვერ დავინახე, რომლები არიან ახლა მართალი გითხრათ, სვია ძიძიგურის ხალი დავინახე და კვირიკაშვილი კაცი რომელი არ ვიცი. მაგრამ თუ არიან, კარგია, იმიტომ რომ ის ცოტა უკეთესი არჩევდა. არ ვიცი ბატონი ბიძინას როლი გულწრფელად გეუბნებით, მაგრამ მისი როლის და მისი მონაწილეობის არის თუ მონაწილეობის გარეშე სია უვარგისია და იმედი მაქვს რომ ქართველი ხალხი ამას დააფიქსირებს. ახლა მართლა ყველაფრის და ყველას არჩევ არ შეიძლება ერთი კაცის ხათრით, მithumetes როცა ცნობილი არ არის იმ კაცს რა მონაწილეობა აქვს ამ საქმეში. ა ბატონ ლევან, თქვენი პარტიის ლიდერმა რამდენიმე დღის წინ აქ სტუდიაში ყოფნისას თქვა ასეთი რამ, რომ ივანიშვილი ამ გუნდთან ერთად სავარაუდოდ ნოემბრიდან აღარ იქნება, რომ მას ეს ინფორმაცია აქვს. ეს კი არ იყო ვარაუდი, ან მისი მოსაზრება, ან სურვილი. მან თქვა ეს როგორც რეალური შესაძლებლობა. თქვენ რა იცით ამის შესახებ და შეგიძლიათ თუ არა რომ განავრცოთ ეს თემა მეტად? არა, მე არ შემიძლია განვახცო, მეც ისე როგორც თქვენ მომისმინდა ეს ინფორმაცია ბატონი დავითისგან და შესაძლოა ეს სწორია, შესაძლოა არა, ვერ გეტყვით, იმიტომ გამოუცნობი არის ბატონი ბიზნეს ნაბიჯები, არ ვიცი როგორ იქნება, გამორიცხული არ არის, მაგრამ ასეთ შემადგენლობით თუ აპირებენ პარლამენტში ყოფნას, უკვე ისიც არ ვიცი რომ რა ჯობია მართალი გითხრათ. მე ვიცი რომ თქვენ ჩემ შემდეგ ექსპერტები გეყოლებათ, ამიტომ წინასწარ მინდა მოსახლეობას თხოვრო ყველაფერს არ დაუჯერონ, რასაც ისინი ჩემზე იტყვიან. კარგით, მადლობა ლევან ბერძენიშვილს, უსუფაშვილი რესპუბლიკელების წარმომადგენელს, რომელიც პასუხობდა რვიანში შეკითხვებს.